უფლებადამცველების ბრიფინგი გლდანის ციხეს დანიშნული აპირებენ კიდევ ერთხელ შევიდნენ საპყრობილეში და თავად გარკვეულ არიან თუ არა დარჩენილი ისეთი თანამშრომლები, რომლებმაც პატიმრების წამებაში მიიღეს მონაწილეობა. პატიმრებთან შეხვედრის შემდეგ კი უფლებადამცველები ასეთი თანამშრომლების პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას გეგმავენ. ჩვენთვის გახდა ცნობილი, რომ გარდა იმ 11 პირისა, რომლებიც იყვნენ უშუალოდ მონაწილე წამებებისა და შემსრულებელები წამებებისა, რომლებიც არიან ახლა დღეს დაპატიმრებულნი, ციხეში კიდე დარჩნენ ადამიანები, რომლებიც ამ პირობებშიც კი ბედავენ მუქარას. მართალია, წამებას ვეღარ ბედავენ, მაგრამ ბედავენ მუქარას პატიმრებზე და ეუბნებიან, რომ აი არჩევნები დამთავრდება, პატრული გავა და ნახეთ რა გელით. ჩვენი მიზანია ახლა ამ წუთში უფლებადამცველების, რომ შევიდეთ ყველა ციხეში, პატიმრებისგან გავიგოთ ის გვარები, კიდე ვინ არიან იქ დარჩენილი ის ჯალათები, რომლებიც მათ აწამებდნენ და გადავცეთ დეპარტამენტს ამ გოეს გვარები, რათა დაუყოვნებლივ იყვნენ ეს ადამიანები ამ ეტაპზე გათავისუფლებული ციხეებიდან, გამოშვებული იქიდან და პატიმრები იყვნენ მშვიდ გარემოში დატოვებულნი.